და პრინციპში რომ შელაჯამოთ, დიახ, აი რაღაცის თქმა უნდა ადამიანს, რომელიც აი უპირველეს ყოვლის გილოცავ მწვრთნელს აღდუმშობას ახალ წელს. მე აი მე ვიტყვი იმას ვიტყვი, რომ აი ამდენი ხალხი ვარ მოსული და ამდენი ხალხი რო არის, აი ეს შეკრეფილია, იმიტომ რომ რა არის, აი ადამიანი აი ჩვენ გვინდა სიმართლე, სიმართლე გვინდა, სიმართლეს ვებრძვით, აი ამ სიმართლეს მაინც გავიმარჯვებთ. ეს ოლიგარქი ჩვენი ის ივანიშვილი, ეს დამარცხდება. ნუ ეხლა ელემენტარულად და ფიზიკურად, ნუ ეგ უძლურია. უძლური რატოა? უძლური იმიტომ არის, რომ ის მაინც ბოლო ჯამში, მაინც ისე მაგის დღები არის დათვლილი. ბოლო-ბოლო დათვლილია და ჩვენი ქართული ხალხი, ჩვენ იმას გავაკეთებთ, ჩვენს მშვიდობას და ჩვენ იმას მაინც მივახტებთ. მადლობა, ძალიან.